დიღომში ბალანჩინის ქუჩაზე სასურსათო მაღაზია გადაეხეს. ქურდება კომენდანტის საათის დაწყებამდე 10 წუთით ადრე მოხდა. ორმა არასრულწლოვანმა დაახლოებით 700,000 ლარის წაღება მოახერხა. უკვე ამოღებულია ვიდეოკამერების ჩანაწერებიც, თუმცა რეაგირება პოლიციას არ მოუხდენია. შემთხვევის ადგილზე იმყოფება ნინა მაჩაბელი, რომელიც დამატებით დეტალებს მოგვაწვდის. გისმენთ, ნინა. სასურსათო მაღაზი ამ დროისთვის შეფერხებების გარეშე კვლავ ფუნქციონირებს, თუმცა გვიანობამდე მუშაობდნენ პოლიციელები და გამომძიებლები. პოლიციელებმა ამოიღეს სათვალთვალო კამერების ჩანაწერები, საიდანაც ირკვევა, რომ ორი არასრულწლოვანი, რომელთა იდენტიფიცირებაც უკვე მომხდარია, დააზიანა მაღაზიის ფანჯარა, საიდანაც მათ შეაღწიეს მაღაზიაში. და როგორც ამ კამერებიდან ირკვევა, ჩვენი ინფორმაციით, წაღებულია 700 ლარამდე თანხა.